BMG. ხორვატიის ნაკრების 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფორმები საქართველოშია დამზადებული. თბილისში პირველი ინოვაციური ფიტნეს კლუბი გაიხსნება, სადაც ასევე განთავსდება შოურუმიც, რაში მდგომარეობს მისი ინოვაცია, რამდენიმე წუთში განვიხილოთ. რეჟისორმა მარიამ ხაჭვადმა ასტანაში გამართულ ევროვიზიის საერთაშორისო კინოფესტივალზე ფილმისთვის დედე საუკეთესო რეჟისორის ჯილდო მოიპოვა. მოდის ინდუსტრიით და ძვირადღირებული ბრენდებით გავხსნათ ორშაბათის ნარატივი ბრენდ ფაინანსმა 2018 წლის 500 ყველაზე ძვირადღირებული ამერიკის მოდის ბრენდი დაასახელა, საიდანაც პირველი 15 ბრენდის საერთო ქონება დაახლოებით 70 მილიარდი ამერიკული დოლარი გახლავთ. მოდა ამერიკაში ერთ-ერთი მსხვილი ბიზნეს ინდუსტრიაა, ვიცით, სიაში მოხვდნენ ისეთი ბრენდები, რომლებიც ყველასთვის ფუფუნებასთან ასოცირდება, მაგალითად კოაჩი და მაიკლ კორსი, თუმცა აქვე არიან ისეთი კომპანიებიც, როგორებიცაა ლევისი და ოლდ ნეივი. სიის სათავეში მოხვდა ამერიკული სპორტული დასაცმლის, ფეხსაცმლისა და აქსესუარის გიგანტი კომპანია Nike, რომლის ღირებულებაც 28 მილიარდი ამერიკული დოლარით განისაზღვრა. Nike ერთადერთი ბრენდია ჩამოთვლილიდან, რომლის ღირებულებაც ორნიშნა რიცხვი გახლავთ. Brand Finance-მა რეიტინგი ბრენდის ფინანსებით, ღირებულებებით და ბრენდის იმიჯის მიხედვით შეადგინა. ამერიკის ყველაზე ძვირადღირებული მოდური ბრენდების სრული ჩამონათვალი კი ასეთია. Nike 28 მილიარდი დოლარით, Coach 6.1 მილიარდი დოლარით, Victoria's Secret 6.1 მილიარდი დოლარით ფიქსირდება ასევე, Polo Ralph Lauren 4 მილიარდი დოლარით, Under Armour 3.7 მილიარდი დოლარით, The North Face 3.1 მილიარდით, Michael Kors 2.7 მილიარდით, აქვე ჩნდება Tommy Hilfiger 2.6 მილიარდი დოლარით, Old Navy 2.3-ით, Levi's 2.2-ით, Calvin Klein 2.2 მილიარდით, Gap 2 მილიარდი დოლარით, ასევე Sneakers'ით 1.6 მილიარდი გამოჩნდა აქვე, Timberland 1.4 მილიარდით და Converse 1.2 მილიარდი დოლარით. ნახოთ დღევანდელი გადაცემის ამჯერად უკვე სტუმრების ჩამონათვალი და საქართველოში განვითარებულ მოვლენებს გადავხედოთ ფილმშვიდობის. მორიგი ნარატივი აქტუალურ საკითხებზე და ორშაბათის გადაცემის სტუმრების ბლოკში. თინა თიმბაუმი, UNICEF-ის საქართველოს ოფისის სოციალური პოლიტიკის სპეციალისტი და ეკა ადამია, ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვისა და პროგრამების სამმართველოს უფროსი. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლახიძესთან ერთად. ხორვატიის ნაკრების 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფორმები საქართველოშია დამზადებული. როგორც ვიცით, ამის შესახებ ინფორმაცია Nike-ის ბრენდის ოფიციალურ ვებგვერდზეა განთავსებული. ვებგვერდზე განთავსებული ფორმების სიარლიღზე წარწერა Made in Georgia გვხვდება. შეგახსენებთ, რომ ხორვატიის ნაკრებმა რუსეთის ფედერაციის გუნდი პენალტების სერიაში დაამარცხა. ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატმა კი რუსეთში სტარტი 14 ივნისს აიღო და 15 ივლისამდე გასტანს მოუთმელოდ ელოდებიან ფინალსაც ბუნებრივია გულშემატკივრები. თბილისში პირველი ინოვაციური ფიტნეს კლუბი გაიხსნება, სადაც ასევე განთავსდება შოურუმიც მისი კონკურენტული უპირატესობა ციფრულ ტექნოლოგიაშია. იდეას, რომელიც ქართულ სტარტაპერს შოთა კვარაცხელიას ეკუთვნის, ანალოგი მსოფლიოს არც ერთ ფიტნეს დარბაზში არ ყავს. მისი თქმით, უნიკალურია იმ კუთხით, რომ ყოველ სავარჯიშო მოწყობილობაზე განთავსებულია მონიტორი, სადაც ავტომატურად იტვირთება სავარჯიშო პროგრამა და მომხმარებელი მას მისდევს ვარჯიშის პროცესში. ვარჯიშის ყველა მოქმედება მონიტორზე მომენტალურად აისახება, მათ შორის ტვირთის წონა, ვარჯიშის დრო, დახარჯული კალორია, მისვლის რაოდენობა, აზიდვების რაოდენობა და ასე შემდეგ. ჩამონათვალი ვრცელია. ცხადია, აღნიშნული ინფორმაცია კი ციფრულ ფორმატში იგზავნება ავტომატურად მომხმარებლის პირად ანგარიშზე, რომლის ნახვაც უკვე შესაძლებელია მობილური აპლიკაციიდან ან ვებგვერდიდან. ყველაფერთან ერთად, ინოვაციური ტექნოლოგია ამ ყველაფერს სხვა ფიტნეს ტრენერებისგან განსხვავებით ისეთი მაღალი სიზუსტით აკეთებს, რომ კონკურენტი ფაქტობრივად არ ყავს. შემოდგომაზე გალერეა Art Factory-ის გახსნა იგეგმება. ამის შესახებ იდეის ავტორმა ლელა სარიშვილმა BMG-სთან საუბრისას განაცხადა. მისი თქმით, Art Factory-ში მისული სტუმრები ადგილზე შეძლებენ
დაეუფლონ ისეთ ინოვაციურ ხელოვნებას, როგორიცაა წყალზე ხატვა. ამასთან ადგილზე იქნება შესაძლებელი pancake არტის და spray არტის შესწავლა. გალერეას არა მარტო სასწავლო, არამედ თერაპიული დატვირთვაც ექნება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან როგორც ლელა სარიშვილი ამბობს, ეს მიმართულებები დადებითად იმოქმედებს ადამიანის ფსიქიკაზე, ხოლო ისინი საქართველოში არ არის სათანადოდ განვითარებული. ჩემს ბიზნეს იდეას დავარქვი art factory, სახელიდან გამომდინარეობს, რომ ის ხელოვნების შესახებაა, გვინდა გავაერთიანოთ რამდენიმე ინოვაციური ხელოვნება, იქნება სტუდია, სადაც მოსული სტუმრები შეძლებენ ამ ხელოვნების შესწავლას, ასევე გვექნება ერთდღიანი ვორქშოპები, თერაპიული კურსები, რაც შეეხება თვითონ ხელოვნებას, ეს არის წყალზე ხატვა, რომელიც საქართველოში არ არის ცნობილი და ინოვაციურია. ამჟამად აქტიურ რეჟიმში მუშაობ და იმედი მაქვს, რომ შემოდგომაზე უკვე გაიხსნება სტუდია, ამბობს ლელა სარიშვილი, art factory-ის იდეის ავტორი, რომელსაც ველოდებით სტუდიაში და შემდეგ უფრო დაწვრილებით განვიხილავთ ინოვაციას საქართველოში. არტგენი 2018 თბილისის ტური თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმებში 8-დან 15 ივლისის ჩათვლით გაიმართება. ამის შესახებ ინფორმაციას კულტურისა და სპორტის სამინისტრო ავრცელებს. მათივე ინფორმაციით წელს ფესტივალი მაყურებელ საინტერესო სიახლეებს თავაზობს, მათ შორის იქნება ჰიპ-ჰოპის დღე. ერთი კვირის მანძილზე დღის განმავლობაში ეთნოგრაფიულ მუზეუმში წარმოდგენილი იქნება ქართული ტრადიციული რეწვის გამოფენები, ტრადიციულად მოეწყობა ჰამაკების და პუფების ზონა, ასევე წარმოდგენილი იქნება ქართული სამზარეულო და სხვადასხვა ტიპის კრეატიული სივრცეები, როგორც ვიცით. არტგენის მაყურებელს ტრადიციულად ელოდება სუხიშვილების, რობი კუხიანიძის ჯგუფ ფრანის და ჯგუფ რეგ ჯეონის კონცერტებით, ესეც ტრადიციულია ნამდვილად, ასევე უკვე მეორედ არტგენის სცენა დაეთმობა ჯგუფ აისისულს. არტგენი 2018-მა სტარტი 21 ივნისს რეგიონული ტურნეთი აიღო. არტგენი წელს საქართველოს 4 რეგიონში აჭარა, გურია, იმერეთსა და ლეჩხუმში 9 დღის განმავლობაში მოგზაურობდა და არ გამოგრჩენია ცხადია მნიშვნელოვანი ინფორმაცია ქალების ნარატივის არეალში. რეჟისორმა მარიამ ხაჭვანმა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ასტანაში გამართულ ევრაზიის საერთაშორისო კინოფესტივალზე ფილმისთვის დედა საუკეთესო რეჟისორის ჯილდო მოიპოვა. კინოსურათი ფესტივალზე მთავარ კონკურსში მონაწილეობდა. ფილმი 5 ნომინაციაში იყო წარდგენილი: საუკეთესო ფილმი, საუკეთესო რეჟისორი, საუკეთესო მსახიობი ქალი, საუკეთესო მსახიობი კაცი და ჟიურის პრიზი. ფილმის ოფიციალური ჩვენება იუნესკოს სათაო ოფისშიც გაიმართა სპეციალურად იუნესკოს დირექტორისთვის და იუნესკოს ელჩებისთვის. ფილმის სხვადასხვა ფესტივალზე მოგზაურობას განაგრძობს და ჩვენც ვაგრძელებთ ცხადია სიამაყეს იმ უამრავი აურაცხელი ჯილდოების ფონზე, რომელიც გაგვიხილავს ქალების ნარატივის არეალში. სუნელების კომპანია Spiracy ექსპორტზე ისრაელში გავა. ამის შესახებ კომპანიის დამფუძნებელმა მაკო ქავთარაძემ განაცხადა. მისი თქმით, საექსპორტო ბაზრად ისრაელი განიხილება, სწორედ ამ ქვეყნიდან მიიღო ქართულმა კომპანიამ შემოთავაზება. ვიცით, მაკომე სტუდიაშიც დააფიქსირა, როგორც იდეის ავტორი ამბობს, ამ ეტაპზე მიმდინარეობს აქტიური მუშაობა, ხოლო სექტემბერში Spiracy-ის პროდუქტი ისრაელში გაემგზავრება. მუშაობ დიდი სისწრაფით ექსპორტთან დაკავშირებით, გვაქვს შემოთავაზება ისრაელიდან და იმედი გვაქვს, რომ სექტემბრის ბოლოს შეგვეძლება გავიტანოთ ჩვენი პროდუქცია ისრაელის ბაზარზე, ამბობს მაკო ქავთარაძე, Spiracy-ის დამფუძნებელი. და გახმაურებულ თემაზე აქტუალურ საკითხზე სასაუბროდ ბრუნდებით რესპონდენტთან ერთად რამდენიმე წამში დაგველოდეთ. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixonsიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია.
ბოლო ხანებში სოციალურ ქსელებსა და სხვადასხვა სააგენტოებში, რადიოებსა თუ ტელევიზიებში არ წყდება ავთვისებიანი სიმსივნური დაავადებების გავრცელების რისკ ფაქტორებზე და თემის გარშემო სხვადასხვა რადიკალურ განცხადებებზე მსჯელობა. მათ შორის ერთ-ერთი მთავარი გამოძახილი C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის შედეგებზე და შესაძლო რისკებზე საუბარს მოყვა ერთ-ერთი თურქული კლინიკის ხელმძღვანელისგან, რომლის განცხადებამაც განსაკუთრებული კითხვები გააჩინა საზოგადოებაში. კითხვებზე პასუხებით, ნარატივით, ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვისა და პროგრამების სამმართველოს უფროსი ეკა ადამიანს სტუმრად გადაცემაში მორიგი მნიშვნელოვანი აქცენტებით უღმეს მადლობა ეკა კვლავ ქალების ნარატივის არეალში გაერთიანებისთვის. ეკა ნამდვილად ასეა, არ წყდება ამ ბოლო ხანებში საუბარი სწორედ ამ მიმართულებაზე ჩამონათვალი, რომლესაც ახლა გადავიკითხე, სიმსივნით დაავადებული პაციენტების რაოდენობის მატება რას უკავშირდება, ეს არის მთავარი პირველი კითხვა და არის თუ არა რეალურად მომატებული ავთვისებიანი სიმსივნური დაავადებები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა ამ თემაზე გამოხმაურებისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ სწორი აქცენტები გავავრცელოთ და მოსახლეობას მივაწოდოთ ზუსტი ინფორმაცია, რომ გარკვეული შიშები არ გავრცელდეს და არ იყოს ესე ვთქვათ გარკვეული პანიკა, რომელიც რამდენიმე დღე გამოიწვია ამ სტატიამ. სწორედ ამის ფონზე დავუთმეთ დროც ხადია. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. მინდა გითხრათ, რომ ესეთი საგანგაშო სიტუაცია ნამდვილად არ არის ქვეყანაში. ყოველწლიურად დაახლოებით 8-10,000-მდე ახალი შემთხვევა ფიქსირდება სიმსივნური დაავადებების მხრივ, თუმცა აქ ხაზი უნდა გაუსვათ, რომ ჩვენ ამ მაჩვენებლითაც კი ჩამოვრჩებით ევროპის ქვეყნებს, ესეთის ქვეყნებს ოდნავ უახლოვდებით. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არა ვართ ესე ვთქვათ მოწინავე რიგებში და ეს არ არის რაღაცა განსაკუთრებული, რაც მხოლოდ საქართველოში. თუმცა მატება შეინიშნება. თუმცა მატება რა თქმა უნდა შეინიშნება და აქ მინდა აღვნიშნო, რომ ეს მატება გამოწვეულია არა მხოლოდ იმით, რომ უშუალოდ შემთხვევების რაოდენობა იმატებს, არამედ გამოწვეულია იმითაც, რომ ძალიან ესე ვთქვათ გავაუმჯობესეთ ჩვენ შემთხვევათა გამოვლენა 2015 წელს დაინერგა კიბოს რეგისტრი ქვეყანაში, რაც იმას ნიშნავს, რომ აღირიცხება ყველა შემთხვევა და უკვე რეალური სურათი გვაქვს. ანუ 95-97%-მდე შემთხვევების რაოდენობა არის აღრიცხული. ანუ ეს არის გამოვლენის გაუმჯობესება და ასევე რა თქმა უნდა არის ხელმისაწვდომობის გაუმჯობესება, რომ ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა ჩაიტარონ სხვადასხვა პრევენციული ღონისძიებები, სხვადასხვა სკრინინგული ღონისძიებები და შესაბამისად ესე ვთქვათ გამოვლინდეს ეს სიმსივნე. თურქულ კლინიკაზე იყო საუბარი, სადაც აცხადებენ, რომ მომართვიანება მოიმატა საქართველოსდან სწორედ თურქეთში ვიზიტორებისა სიმსივნური დაავადებების ჩივილით. დიახ, აქაც აღნიშნავ, რომ აქაც ზუსტად ხელმისაწვდომობასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან განვითარდა მედიცინა ამ ბოლო წლებში, იცით და ძალიან ბევრი კვლევა დაინერგა, ბევრი ოპერაცია უკვე საქართველოში კეთდება, თუმცა ჯერჯერობით მაინც გვაქვს ისეთი ესე ვთქვათ ხარვეზებს ვერ დავარქვი, ანუ ისეთი წერტილები, რაც არ ხორციელდება, მაგალითად არის მაღალ დოზირებული რადიაციული ქიმიოთერაპია, ანუ არის ისეთი შემთხვევები, რა შემთხვევაშიც პაციენტს უწევს საზღვარგარეთ სამკურნალო წასვლა. და აქაც ხელმისაწვდომობა სახელმწიფოს მხრიდან არის გაზრდილი, იმიტომ რომ ისეთი შემთხვევები, რომლებიც სახელმწიფო პროგრამით ვერ იფარებათ და ვერ ხორციელდება საქართველოში, ამას აფინანსებს ერთ-ერთი სახელმწიფო პროგრამა, რომლის ფარგლებშიც შესაძლებლობა აქვთ პაციენტებს, რომ მიმართონ საზღვარგარეთის კლინიკებს და იქიდან გამომდინარე, რომ თურქეთი არის ჩვენი მეზობელი ქვეყანა, უფრო ხელმისაწვდომი სხვა ქვეყნებთან შედარებით, რა თქმა უნდა, უფრო გაზრდილი არის მიმართვიანობა და სხვა წლებთან შედარებით. კი ბატონო, რადგან ვახსენეთ ეს სწორედ ეს კლინიკა არის თუ არა მტკიცებულებებზე დაფუძნებული მედიცინა დღეს C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა. სწორედ ამაზე არის გახმაურებული საუბარი, მსჯელობა არ წყდება, ამაზე ვსაუბრობდით. რატომ გაჩნდა რეალურად ეს მოსაზრება თუნდაც თურქულ კლინიკაში, სადაც საუბრობენ საქართველოსდან კიბოს ჩივილით კვლავ ჩასული პაციენტების მნიშვნელოვან ზრდას და აქცენტია გაკეთებული სწორედ C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაზე. თქვენი ნებართვით ამ კითხვის პასუხს დავიწყებ იმითი, რომ თურქული კლინიკა, რომელსაც ასე ვთქვათ ეს ქალბატონი წარმოადგენს ამ შემთხვევაში, აბსოლუტურად ემიჯნება ამ განცხადებას. ეს განცხადება ჩვენ მივიღეთ რამდენიმე დღის წინ ოფიციალური წერილი უშუალოდ კლინიკიდან, რომელიც არ ეთანხმება ამ წერილში გამოთქმულ უმეტეს ნაწილს და ასე ვთქვათ აღნიშნავს კიდევაც, რომ ის არ თანამშრომლობს ამ ქალბატონთან. ეს წერილი გამოვაქვეყნეთ კიდევაც ჩემს Facebook გვერდზეც გამოვაქვეყნე. გარდა ამისა, თურქეთი
თურქეთის საელჩო დამიკავშირდა, რომელიც ასევე ძალიან შეშფოთებული იყო, ასე ვთქვათ, ამ განცხადებით და ისინიც ემიჯნებიან ამ ქალბატონის განცხადებას. რაც შეეხება C-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა, ზუსტად ამიტომ, რომ ის არის მტკიცებულებებზე დაფუძნებული უპრეცედენტო პროგრამა, რომელიც ხორციელდება საქართველოში და რომელიც სწორედ ემსახურება C-ჰეპატიტის ელიმინაციას ქვეყანაში და ასე ვთქვათ, ამ პროგრამის რაიმენიშნით დისკრედიტაციის და საშიშროების ქვეშ დაყენება ერთ-ერთ ხარისხს. ქალბატონი აცხადებს, რომ სწორედ ამ პროგრამის მკურნალობის შემდეგ განუერთდათ სიმსივნე და ამას ანალიზებით ადასტურებს. ეს იყო სწორედ პანიკის საფუძველი. დიახ, აქაც აღნიშნავ, რომ ესე ვთქვათ, მისი ამ შემთხვევაში მოსაზრებები არ ეფუძნებოდა არანაირ სტატისტიკას, ის უბრალოდ თავისი პირადი შეხედულებებით აკეთებდა ამ განცხადებებს. სტატისტიკას რაც შეეხება, ეს შეგვიძლია ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენს მოსახლეობას გავუმეოროთ, რომ საქართველოში უკვე 44,000-ზე მეტმა ადამიანმა დაასრულა C-ჰეპატიტით მკურნალობა და მათ შორის 98,2%, ანუ აბსოლუტური უმრავლესობა სრულად გამაჯამრთელებული და სრულად დაამარცხა C-ჰეპატიტი. ეს აქვე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ შესაძლებელი და მიღწევადი გახდა C-ჰეპატიტის ელიმინაცია და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ასე ვთქვათ, ძალიან თავდაჯერებულად, რომ ელიმინაცია მიღწევადია, იმიტომ რომ გამოგონილი არის ეს რევოლუციური ახალი თაობის მედიკამენტები, რომელიც სრულად ამარცხებს კლავს C-ჰეპატიტის ვირუსს და ის არანაირი ფორმით აღარ რჩება ორგანიზმში. ის აღარ აზიანებს დამატებით ღვიძლს და ადამიანი არის ჯანმრთელი. სწორედ ამიტომ არის ეს შესაძლებელი და ასე ვთქვათ, ამიტომაც დავიწყეთ ეს პროექტი, რომ ჩვენ შეგვიძლია ძალიან მოკლე ხანში, ძალიან ეფექტურად დავამარცხოთ ჩვენს ქვეყანაში. ანუ პანიკა უსაფუძვლოა, ეს ინფორმაციაც უსაფუძვლოა. გაჩნდა თუ არა დამატებითი კვლევების ჩატარების აუცილებლობა სწორედ აი ამ ინფორმაციის შემდეგ? ეს არის საინტერესო. აქცევთ თუ არა ამას ყურადღებას კიდევ სხვა კუთხით და დამატებით ძალებს თუ მოუხმობთ? აქაც მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, რაც შეეხება კვლევებს. კვლევები პროგრამის დასაწყისში ბევრად მეტი ტარდებოდა, ასე ვთქვათ, ბევრად მეტი ალგორითმის ფარგლებში ბევრად მეტი დიაგნოსტიკური კვლევა ტარდებოდა და სწორედ ამ ახალი თაობის და გაუმჯობესებული თაობის მედიკამენტების შემოტანამ ქვეყანაში გახადა შესაძლებელი, რომ ეს დიაგნოსტიკური ალგორითმები გამარტივებულიყო. ანუ ბევრად უფრო ნაკლები კვლევა არის საჭირო ამ პროგრამაში ჩასართავად ახალი თაობის მედიკამენტებით სამკურნალოდ. მინდა აქ ძალიან ჩვენს მოსახლეობას მიუმართო და დავამშვიდო, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით, რომ ეს დიაგნოსტიკური ალგორითმი იქნება თუ მკურნალობის რეჟიმი იქნება, რაც ჩვენი პროგრამის ფარგლებში ხორციელდება. ეს არ არის, ასე ვთქვათ, რაღაცა არანაირ მტკიცებულებაზე დაფუძნებული ან რაღაც გამოგონილი კვლევები. ეს არის ჩვეულებრივ ASLD-ის და ISL-ის გაიდლაინებიდან გადმოტანილი როგორც დიაგნოსტიკური ალგორითმი, ასევე სამკურნალო რეჟიმი და რიგ შემთხვევაში ის მორგებულია ჩვენი ქვეყნის პროგრამას. ამ დიაგნოსტიკური ალგორითმის და რეჟიმების შემუშავებაში მონაწილეობას იღებდნენ როგორც ჩვენი ექსპერტები, ანუ ქართველი ექსპერტები, ასევე საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც არიან ჩვენი პროგრამის მრჩევლები, ტექნიკურ მხარდაჭერათა ჯგუფი ყავს ჩვენს პროგრამას, არაერთხელ გაგვიჟღერებია ჩვენს. ესენი არიან მსოფლიო დონის ექსპერტები, როგორც არის სანჯევი, ცოიცემი, არორა, ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, ვინც იცნობს ამ გვარს და გაუგია, ანუ მიხვდება რა დონის ექსპერტებთან გვაქვს ჩვენ საქმე ამ შემთხვევაში და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ზუსტად აი ამ კლინიკის Florence Nightingale-ის ტრანსპლანტაციის განყოფილების გამგე, ეს არის იამან ტოკატი, რომელიც არის ძალიან ცნობილი ტრანსპლანტოლოგი და არაჩვეულებრივი პიროვნება, სწორედ ეს ადამიანი იყო პროგრამის დასაწყისში ჩვენი ამ ექსპერტთა საბჭოს ერთ-ერთი წევრი. ანუ ის ძალიან კარგად იცნობს ამ პროგრამას და ჩვენ აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავით პირველი დღიდან, რომ არ შეიძლება ეს კლინიკა რამე ფორმატით იზიარებდეს ამ ქალბატონის სულისკვეთებას, იმიტომ რომ ის უშუალოდ მონაწილეობდა იმ პირველ ნაბიჯებში, რაც ჩვენ ამ პროგრამის დასაწყისში გადავდგით და აბსოლუტურად უჭერდა მხარს ამ პროგრამას. ასე რომ მე მინდა ამითი ამ ყველაფრით უბრალოდ მინდა მოსახლეობას მიუმართო და დავამშვიდო, რომ ის კვლევები და ის ალგორითმი და ის სამკურნალო რეჟიმი, რაც გამოიყენება პროგრამის ფარგლებში, არის მტკიცებულებებზე დაფუძნებული, აბსოლუტურად უსაფრთხო და ემსახურება მხოლოდ ჩვენი მოსახლეობის გამოჯანმრთელებას და გაჯანსაღებას. ანუ თქვენთვის კონკრეტული უწყება არ არის კომპეტენტური, რომელმაც გაავრცელა ეს ინფორმაცია და ჩვენ მტკიცებულებებით ვსაუბრობთ ახლა, კი ბატონო, დაუბრუნდებით ალბათ არაერთხის ამ თემას, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხები ჩვენი მოსახლეობისთვის. გასულ კვირას საქართველოში ჩამოვიდა თურქეთის რესპუბლიკის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე, მინდა სამომავლო გეგმებზეც ვისაუბროთ, როგორი არის ქვეყანას შორის და ჯანდაცვის
სფეროში თანამშრომლობის კიდევ უფრო გაფართოების პერსპექტივა. დიახ, როგორც უკვე აღნიშნე, თურქეთის მხარე ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ჩვენთან, სწორედ ამას ემსახურებოდა, ასე ვთქვათ, მინისტრის მოადგილის ვიზიტი ჩვენს ქვეყანაში. ის შეხვდა ჩვენი მინისტრის მოადგილეს, ისაუბრეს ურთიერთთანამშრომლობის საომავლო განვითარებაზე, ანუ ზუსტად ის, რომ ბევრი ადამიანი საქართველოდან თურქეთში მიდის სამკურნალოდ, ეს ერთ-ერთი თანამშრომლობის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დადასტურება და ამ მიმართულებით კიდევ უფრო ვაპირებთ, რომ გავაძლიეროთ ეს თანამშრომლობა და პროექტებიც იგეგმება, რომელსაც ასევე ქალების ნარატივის სერიალში განვიხილავთ ეკასთან ერთად. რაც შეეხება დაბინძურებულ ჰაერს, აქაც არ წყდება საუბარი და ჩვენი გადაცემის ფორმატშიც ცხადია, ვსაუბრობ და უთმობ ძალიან დიდ დროს ამას. სახელმწიფო პროგრამებს რისკ ფაქტორების აღმოსაფხრელად, აი რა სახელმწიფო პროგრამები შეიძლება განვიხილოთ დღეს, რომ კიდევ უფრო მეტად დავამშვიდოთ ჩვენი მაყურებელი, რომელიც ამ საკითხზე ძალიან ღელოს მე გადავხედე უამრავ კომენტარს, უამრავ გამოხმაურებას ცხადია, სანამ თქვენ მოგიწევთ სტუმრად, როგორია ჯანდაცვის სამინისტროს დაკვირვება და აქტივობები, რომელიც შეგვიძლია დღეს დავაანონსოთ. მოგახსენებთ, რაც შეეხება ესე ვთქვათ, სახელმწიფო პროგრამებს, რომლებიც შეიძლება ამ მიმართულებით განვიხილოთ, გარემოს დაბინძურება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი დეტერმინანტია აუთისმებიანი სიმსივნეების, თუმცა არსებობს სხვა ფაქტორებიც, როგორც არის იგივე თამბაქოს კვამლი, იგივე C ჰეპატიტი, იგივე B ჰეპატიტი, იგივე პაპილომავირუსი, ანუ ბევრი მიზეზი არსებობს, რამაც შეიძლება გამოიწვიოს აუთისმებიანი სიმსივნე და ყველა მიმართულებით, რა თქმა უნდა, ცდილობს სახელმწიფო რომ გააძლიეროს მუშაობა, შეიმუშაოს სხვადასხვა ტიპის პროგრამები და თქვენ იცით, რომ პირველი ამ მიმართულებით ძალიან აქტიური და ძალიან თვალშისაცემი ღონისძიება ეს იყო თამბაქოს მოწევის აკრძალვა და იცით, რომ გააქტიურებულია 1 მაისიდან და ძალიან ყველა მაიტაცა მთელმა საქართველომ, თქვათ ესე. დადებითად მიხშექნა B ჰეპატიტის მიმართულებით გვაქვს ვაქცინაცია B ჰეპატიტის, C ჰეპატიტის მიმართულებით გვაქვს არაჩვეულებრივი პროგრამა, როგორც უკვე აღნიშნეთ, პაპილომავირუსის მიმართულებით დანერგული გვაქვს პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია, რომელიც აბსოლუტურად იცავს, ასე ვთქვათ, მოზარდებს შემდგომი სიმსივნური განვითარებისგან. ასევე გვაქვს მრავალი პრევენციული ღონისძიება, სკრინინგული კვლევები, ძუძუს კიბოს საშუალოსნოს კიბოს, პროსტატის კიბოს, სწორნაწლავის კიბოს შემთხვევაში სკრინინგული კვლევები, როდესაც მოქალაქეებს შეუძლიათ აბსოლუტურად უფასოდ ჩაიტარონ კვლევები, თუ არის დაავადება აღმოჩნდა ადრეულ სტადიაზე და იცით, რომ ადრეულ სტადიაზე უმეტესობა სიმსივნის არის განკურნებადი და დამარცხებადი, ასე რომ ამ მიმართულებითაც ვთხოვთ მოსახლეობას, რომ გამოიყენონ ეს შესაძლებლობა და ისარგებლონ, ესე ვთქვათ, იმ სახელმწიფო პროგრამებით, რომელიც მერწმუნეთ მართლა ბევრია და ეს საგებელი არ უნდა დაუშვან პროგრამები, რომელსაც პერიოდულად უნდა დაუთმოთ დრო, რომ განვიხილოთ და საზოგადოებას მივაწოდოთ ცნობიერების ასამაღლებლად და ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, იმ საუბრისთვის, გამოხმაურებისთვის, რომელიც ნამდვილად ჭირდება დღეს ჩვენ საზოგადოებას. ამით არ ჩაწყნარდება და არ ჩაცხრება ამაზე საუბარი დარწმუნებული ვარ, თუმცა კიდევ არაერთი შევეხებით სხვადასხვა მტკიცებულებებით და მიმართულებებით იმის სწორ წერტილში დასალაგებლად, რაც ნამდვილად არის ზუსტად სწორ წერტილში დასალაგებელი. ეკა ადამია ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვისა და პროგრამების სამმართველოს უფროსი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მას ჩართულობისთვის და მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოთით. გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი და უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი ადასტურებენ, რომ მიგრაციის საკითხში აზრთა სხვადასხვაობა აქვს, თუმცა მზად არიან აღნიშნულ თემაზე მოლაპარაკებები გააგრძელონ. როგორც სააგენტო Associated Press წერს, ბერლინში ვიქტორ ორბანთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე მერკელმა განაცხადა, რომ სურს ევროპის ჰუმანურობა გადაარჩინოს, როცა საქმე ეხება მიგრანტების მიმართ დამოკიდებულებას. მერკელის თქმით, სავარაუდოდ ეს ბერლინსა და ბუდაპეშტს ყოფს. გერმანიის კანცლერი მნიშვნელოვნად მიიჩნევს ევროკავშირის საზღვრების დაცვას, თუმცა აღნიშნავს, რომ ევროკავშირის ქვეყნებმა უნდა მიიღონ მიგრანტების გარკვეული რაოდენობა, რაზეც უნგრეთი უარს აცხადებს. ამასობაში თურქეთში 18000 სახელმწიფო მოხელეს სამსახურებიდან გაათავისუფლებენ, მათგან თითქმის ნახევარი პოლიციის თანამშრომელია. ამის შესახებ როიტერი იუწყება. მედია საშუალების ინფორმაციით საუბარი ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით უნივერსიტეტებიდან 200-მდე მეცნიერის და 5000-მდე სამხედროს გათავისუფლებაზე. შესაბამისი ბრძანება მიიღეს საპრეზიდენტო არჩევნებზე რეჯეფ ტაიპ ერდოღანის გამარჯვების შემდეგ ივნისში. მანამდე სამხედრო გადატრიალების მცდელობის შემდეგ სახელმწიფო
სახელმწიფო დაწესებულებებიდან 160,000 ადამიანი უკვე გაათავისუფლეს. ბრიტანეთში სუპერმარკეტების უმსხვილესი ქსელი Tesco ტექნოლოგიას ტესტავს, რომელიც სალაროს რიგებში დგომის გარეშე პროდუქტის შეძენას გულისხმობს. კომპანიის ინფორმაციით, მომხმარებლები პროდუქციას smartphone-ში ჩატვირთული აპლიკაციით დაასკანერებენ, ხოლო მისი ღირებულება ბარათიდან ავტომატურად ჩამოიჭრება. ეს Amazon Go-ს მსგავსი ტექნოლოგიაა, რომელიც Amazon-მა გასულ წელს წარადგინა გვახსოვს და Seattle-ში თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ახალი სუპერმარკეტიც გახსნა. აღსანიშნავია ისიც, რომ მსგავსი მაღაზიების გასახსნელად დაიწყეს თანამშრომლობა Walmart-მა და Microsoft-მაც. სოციალურმა ქსელმა Twitter-მა დეზინფორმაციის ნაკადის შესამცირებლად 2 თვის განმავლობაში 70 მილიონი ანგარიში დახურა. ამის შესახებ ამერიკული გამოცემა The Washington Post-ი იუწყება. 70 მილიონზე მეტი ანგარიში კომპანია მაისსა და ივნისში დახურა და ეს ტენდენცია გრძელდება ივლისშიც, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველდღიურად დაახლოებით 1 მილიონი ანგარიში იხურება. როგორც Twitter-ის ვიცე-პრეზიდენტმა ნდობისა და უსაფრთხოების საკითხებში დელ ჰარვიმ განაცხადა, კომპანიის მიერ გატარებული ზომები მნიშვნელოვნად არასახულა აქტიური მომხმარებლების რაოდენობაზე. კარლ ლაგერფილდმა ავსტრალიურ კომპანია Model Go-სთან ერთად მაკიაჟის საშუალებების ლიმიტირებული კოლექცია შექმნა. სასიხარულო ინფორმაცია ბევრისთვის, კომპანიის ხელმძღვანელმა შელი სალივანმა გაამხილა, რომ ბედნიერია ერთ-ერთ ყველაზე სახელგანთქმულ დიზაინერთან თანამშრომლობით. მანამდე Model Go ელ მაკფერსონთან, როზი ჰანინგტონ, ასევე Whitelist-თან და ჰეილი ბოლდუინთან მუშაობდა. ლაგერფილდის თქმით, მისი კოლექცია განკუთვნილია ნებისმიერი ასაკის ადამიანებისთვის, ვისაც მოეწონება მათ შორის ახალგაზრდებისთვის, რომლებმაც მაკიაჟზე იმაზე მეტი იციან, ვიდრე ჩვენ ყველამ ერთად. ასევე აღნიშნა, რომ ადრე არასდროს უმუშავია კოსმეტიკის შექმნაზე დასაწყისი ეტაპიდან ბოლომდე. და მორიგი აქტუალური საკითხის განხილვა უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ ისევ საქართველოში ვბრუნდებით კომპეტენტურ სტუმართან ერთად რამდენიმე წამში დაგველოდეთ. მისმა თანამედროვე ხედვამ და უბრალოებისკენ ლტოლვამ მე-20 საუკუნის მნიშვნელოვანი ფიგურა გახადა. იმისთვის, რომ იყოს შეუცვლელი, უნდა იყო განსხვავებული. ეს იყო კოკო შანელის ცხოვრებისეული კრედო, რომელმაც იგი მართლაც შეუცვლელ ადამიანად აქცია. მოდაზე თავისი ექსტრაორდინალური გავლენის წყალობით შანელი ერთადერთია ამ სფეროდან, რომელიც ჟურნალ Times-ის მე-20 საუკუნის 100 ყველაზე გავლენიანი ადამიანის სიაში მოხვდა. გაბრიელ ბონჰარ შანელი 1883 წლის 19 აგვისტოს დაიბადა საფრანგეთის ერთ-ერთ ქალაქში, სამიურეში ღარიბ ოჯახში. მისი ბავშვობის შესახებ ბევრი არ არის ცნობილი, ხოლო ის ვიცით, რომ დედა ხშირად ავადმყოფობდა და მალე გარდაიცვალა. ბავშვების აღზრდაზე მამამ უარი თქვა და ამიტომ ბავშვთა სახლში მიაბარეს, სადაც ის გაიზარდა და ისწავლა კერვა. 20 წლის ასაკში კოკო შანელი წამოვიდა ბავშვთა სახლიდან და ტრიკოტაჟის მაღაზიაში ქალაქ მულენში დაიწყო მუშაობა. პარალელურად საღამოობით მღეროდა ერთ-ერთ კაფეში. ხშირად ასრულებდა ერთ სიმღერას, ვის უნახავს კოკო, საიდანაც მოდის მეტსახელი კოკო. 27 წლის შანელმა პარიზში გახსნა თავისი პირველი ქუდების ატელიე წარწერით შანელის მოდები. სწორედ აქედან იწყება ფრანგული ბრენდის შანელის ისტორიაც. ჯერ კიდევ 1971 წელს კოკოს მიერ შექმნილი ინდუსტრიის შემოსავლები წელიწადში $160 მილიონ შეადგენდა. ბავშვთა მდგომარეობის გაუმჯობესების საკითხები და მორიგი მნიშვნელოვანი საკითხის განხილვა UNICEF-ისგან მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევის შედეგები ნარატივით. თინათინ ბაუმი, UNICEF-ის საქართველოს ოფისის სოციალური პოლიტიკის სპეციალისტი, ორშაბათის გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით თინათინ, როგორ ბრძანდებით? კარგად, მადლობა, სალამი. ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა, რომელიც პერმანენტულად ტარდება და შედეგები ბოლო უკვე ყველასთვის საინტერესო. რა გამოიკვეთა? სად არის სუსტი და სად არის ძლიერი მხარეები? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. ორი სიტყვით გეტყვით კვლევის შესახებ. კვლევას UNICEF-ი ახორციელებს 2009 წლიდან მოყოლებული 2 წელიწადში ერთხელ და მიზანი არის, რომ შევისწავლოთ ძირითადი სოციოეკონომიკური ინდიკატორები მოსახლეობაში, მათი კეთილდღეობა, განათლების საკითხები, ბავშვთა დაცვის საკითხები და ასე შემდეგ. დავდივართ ერთ-იგივე ოჯახებში, ანუ პანელია, რაც იმას ნიშნავს, რომ პანელია და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ნახოთ ტენდენციები როგორ იცვლება წლების განმავლობაში. და რა სახით ცვლილებები გვხდება ამ წლების განმავლობაში? ჩვენ გვაქვს როგორც პოზიტიური ცვლილებები, ასე გვაქვს გამოწვევები, რის წინაშეც ქვეყანა დგას და 2017 წლის კვლევა მაგალითად სწორედაც მაგას გაუსვა ხაზი, რომ რამდენი გამოწვევის წინაშე ვართ უკვე 2017 წლისათვის. იმიტომ რომ პირველი რაც ყველასათვის თვალსაცემი იყო და ყველასათვის ესე ვთქვათ
საჭირო თემა გახდა არის ის რომ 2017 წლის მაჩვენებლებმა სიღარიბის გაიზარდა ანუ 2017 წელს სიღარიბის მაჩვენებლები იყო უფრო მაღალი ვიდრე 2015 წელს გაზრდილი იყო სიღარიბის მაჩვენებლები და ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი რამ რის გამოც საკმაოდ დიდი შეშფოთება გამოიწვია ამ კვლევის შედეგებმა თუმცა კვლევაში ბევრი სხვა რამეც გამოჩნდა როგორც გითხარით ძალიან ცივი ფართოა და ბევრი საკითხი მოცვადია და ჩვენ ნახეთ როგორც თქვა დადებითი შედეგები ასევე გამოწვევებით ხო ახლა დადებითი შედეგებთან შედეგების კუთხით თუ ვისაუბრებთ მაგალითად ჩვენ ნახეთ რომ უფრო ნაკლები ადამიანი ამბობს რომ ფინანსური ბარიერებს ხვდება როდესაც უნდა რომ მიიღოს ჯანდაცვის სერვისები უფრო მეტი ბავშვი რასაც ახლახანს გქონდა საუბარი კი ბატონო დიახ უფრო მეტი ბავშვი დადის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში გაზრდილი არის მაჩვენებლები თუმცა ამავდროულად მაგალითად იგივე სკოლამდელი აღზრდის ამ ბავშვი რო ვისაუბროთ ხო ვიცით რომ გაზრდილია 64%-მდე თუმცა გამოდის რომ სადღაც 36% ბავშვი არ დადის და ამათ თაგან დაახლოებით 14000 ბავშვი არ დადის იმიტომ რომ ფიზიკურად ბაღი არ არის და იმ ბავშვების ნაწილიც კი ვინც დადის ბაღში აქ უკვე სერიოზულად განიხილება რამდენად ხარისხიან განათლებას იღებენ ისინი თუნდაც უკვე სკოლამდელ ასაკში და რამდენად უსაფრთხო არის ის გარემო რა გარემოში ისინი არიან ანუ სკოლამდელი განათლება საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე დგას რაც შეეხება მაგალითად ზოგად განათლებას ხო ხედავთ რომ სავალდებულო წლებში ჩართულობა სკოლის პროცესში საკმაოდ მაღალია თუმცა მე-9 კლასის მერე განსაკუთრებით სოფლად ჩვენ ხედავთ დიდ ვარდნას ანუ გაცილებით მეტი ბავშვი აღარ დადის რეგიონებში განსაკუთრებით სკოლაში კი ბატონო ვიდრე ქალაქში და თან ამას თუ თქვათ დაუკავშირებთ უფრო შემდგომ წლებსაც და ოფიციალურ სტატისტიკასაც და ვნახავთ არსებობს ესეთი ინდიკატორი რომელიც უყურებს რა წილი ახალგაზრდების არ არის არც განათლებაში ჩართული არც დასაქმებაში და არც ტრენინგში ესე ვთქვათ და საკმაოდ მაღალი არის 30%-ია დაახლოებით მეტი საქართველოს შემთხვევაში 15-24 წლის ასაკის ჯგუფზე არის საუბარი და ანუ თუ უყურებთ ასე ამას რომ მე-9 კლასიდან გამოდიან შესაბამისად უკვე აღარღებულობენ განათლებას კი ანუ საერთაშორისო კვლევები რაც არის განათლების იქაც არ აქვს ხოლმე ამ ბოლო პერიოდში კარგი შედეგები ხო ბოლო პერიოდში კი არა ზოგადად არა გვაქვს საკმაოდ კარგი შედეგები პიზაზე და თიმზე როდესაც საუბრობთ და ნუ კითხვა ჩდება რომ სად მიდის ეს ბავშვი და ხდება თუ არა და ახერხებს თუ არა ის თავისი ესე ვთქვათ ადამიანური რესურსის და ადამიანური კაპიტალის ბოლომდე განვითარებას რომ მან შემდგომში უკვე ისეთი დოლათი შექმნას რომ თვითონ ეს კარგად იცხოვროს და სახელმწიფოში 2009 წლიდან ჩნდება ეს კითხვები რადგან კვლევები სწორედ 2009 წლიდან ტარდება რისთვის ატარებს გაეროს ბავშვთა ფონდი ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით თუმცა თუ ითვალისწინებს სახელმწიფო იმ მითითებებს რომელზეც ამდენი წლის განმავლობაში გაქვთ საუბარი და მესიჯები კი ბატონო მოგახსენებთ აი მაგალითად 2013 წლის რაუნდის შემდგომ ძალიან აქტიურად იყო საუბარი იმაზე რომ ჩვენი სოციალური დაცვის სისტემა და ის მიზნობრივი პროგრამა რომელიც არსებობს ვერ ხედავდა ბავშვიან ოჯახებს და ზოგადად ბავშვებს ამავდროულად ქვეყანაში არ არის ბავშვს ორიენტირებული რაღაცა ვთქვათ სოციალური გასაცემელი სოციალური დაცვის სისტემაზე როდესაც ვლაპარაკობთ და რაღაცნაირად ყველაზე მეტად ღარიბები ბავშვები არიან და ბავშვიანი ოჯახები არიან ამას რეალურად მოყვა მიზნობრივი სოციალური დახმარების სისტემის რეფორმა მოხდა ახალი სარეიტინგო ქულის ასე ვთქვათ საირეიტინგო სისტემის შექმნა ქულების ახალი სქემაც და მათ შორის გაჩნდა ბავშვის დანამატი აი 100,000 ქულას რომ საუბრობთ ხოლმე 65,000 ქულა და ასე შემდეგ თუ გაგიგიათ ალბათ რა თქმა უნდა 100,000 ქულის ქვემოთ გაჩნდა ბავშვის დანამატი და შეიცვალა ბენეფიტების სისტემა რა თქმა უნდა ახლა ეს რეფორმაც ისეთი ყველა ნებისმიერ რეფორმას ზოგადად ყავს თავისი ის ხალხი ვინც ამ რეფორმისგან ხეირობს და ის ხალხი ვინც ვერ სარგებლობს ასე ვთქვათ ამ რეფორმის შედეგებით თუმცა თუნდაც უკვე ის რომ ეს მაგალითად ეს პროგრამა გაცილებით უკეთესად ხედავს ბავშვიან ოჯახებს ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი თუმცა არ არის საკმარისი იმიტომ რომ 2017 წელს კვლავ ბავშვები უფრო ღარიბები არიან და ბავშვიანი ოჯახები უფრო ღარიბებიანი არიან ვიდრე დანარჩენი მორიგი კვლევისთვის მზადება უკვე დაწყებულია იუნისეფში რომელიც 2 წელიწადში გვექნება პასუხებით ასეა ნამდვილად და მე იმედი მაქვს რომ 2 წელიწადში უკვე სხვა სახის შედეგებით მოვალთ გაცილებით გაუმჯობესებული შედეგებით სწორედ სიღარიბის მიმართულებით სადაც ყველაზე დიდი პრობლემა გამოიკვეთა როგორც თინათინმა აღნიშნა მე ერთ საინტერესო ისტორიას მოვყვები სანამ სტუმრად მოხვიდოდით პროდიუსერს ვეკითხებოდი უცხოელი სტუმარი ყავდა თუ არა თქვენთან დაკავშირებით თინათინი როგორც კი შემოვიდა ვკითხე
გათხოვილი ხარ თუ არა უცხოელზე თქო, თინათინი გერმანელი ყოფილა წარმოშობით და სწორედ იმიტომ ვამართლებთ ამ გვარს, ძალიან ბევრი კითხვა ჩდება ხოლმე, რომ რატომ არის თინათინიო? ეს გარეთ შემდეგ გავიგე. სწორედ ამ გვარის წარმომადგენელიო, გავფანტეთ ეჭვები და თინათინ ბაუმი ცისფერი სისხლით სწავლობდა არა გერმანიაში, არამედ ამერიკაში, სწორედ ეს სასწავლო პერიოდი მინდა გავიხსენო და ცოდნის რეალიზება, რაც ძალიან გვიამაყება, მოახდინა საქართველოში სწორედ. როგორ გახსენდებათ თქვენ ამერიკაში გატარებული წლები და რა მნიშვნელოვანი შედეგი და ღირებულებები ჩამოიტანეთ სწავლის პროცესიდან საქართველოში? ძალიან კარგად მახსენდება ამერიკაში გატარებული 2 წელი. მე სწავლობდი მაგისტრატურაში, მაგისტრის ხარისხი მაქვს საჯარო პოლიტიკაში, ეკონომიკის და საერთაშორისო ურთიერთობების კუთხით კონცენტრაცია იყო ეს 2 საგანი და ნამდვილად ძალიან ღირებული და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ეს 2 წელი, რომ დავამთავრე პირდაპირ წამოვედი საქართველოში, მუშაობდი ეუთოში რაღაც პერიოდის განმავლობაში, მე უკვე რეინტეგრაციის სამინისტროში და შემდეგ აღმოჩნდი უკვე UNICEF-ში. მაგრამ ყველამ სადაც არ მუშაობდი, ყოველთვის მიმართულება იყო სწორედაც პოლიტიკის ანალიზი, საჯარო პოლიტიკა და რაღაცნაირად ამ სფეროში ვტრიალებ მუდმივად და ეს ამერიკის ამ წლებმა ძალიან დიდი გამოცდილება მომცა ამ მიმართულებით. და კარგია რომ სწორედ საქართველოში გადაწყვეტეთ ცოდნის რეალიზება. ეთერს გარეთ ისიც მითხარით რომ არასდროს გიფიქრიათ სხვაგან. კი, არ მიფიქრია, ნამდვილად არ მიფიქრია. არა, მუშაობაზე კი, მაგრამ აი ცხოვრებაზე არ მიფიქრია. სამუდამოდ მუშაობას გულისხმობ კი ბატონო და ცხოვრებაზე ცხადია. განათლების მიმართულებაზე საუბრობდით ჩვენ სწორედ კვლევის მიხედვით. ფიქრობ თუ არა რომ საერთაშორისო განათლება აუცილებელია იმისთვის რომ წარმატებას მიაღწიოს ადამიანმა? იცით რა არის, მე ვფიქრობ რომ ზოგადად განათლების ხარისხს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და იქიდან გამომდინარე რა სიტუაცია არის და სადა გვაქვს ქართული რეალობიდან გამომდინარე ვისაუბროთ დღეს. არა, მე მგონია რომ საქართველოში შეიძლება ძალიან კარგი განათლების მიღება, უმაღლესი განათლების, თუმცა მგონია რომ სკოლას ძალიან ბევრი აქვს კიდევ სკოლამდელ განათლებას ძალიან სერიოზული რეფორმებია გასატარებელი ხარისხის თვალსაზრისით, როგორც სკოლამდელში, ასევე სკოლაში. იმიტომ რომ ეს არის საფუძველი პრინციპში იმისა, რომ მე უმაღლესი განათლება მიიღო ხარისხიანი და შეძლო იმ მასალის ათვისება, რასაც გასწავლია. ცხადია, იმ შედეგებით, რომელიც ახლა მივიღეთ კვლევის შემდეგ, გქონდათ თუ არა კომუნიკაცია სახელმწიფოსთან სწორი მესიჯებით და გადაიდგა თუ არა უკვე გარკვეული ნაბიჯები პროექტის დაგეგმარების და სწორ პრობლემის აღმოფხვრის კუთხით. საერთოდ, როდესაც ჩვენ ამ კვლევების ანალიტიკას ვაკეთებთ და ანალიზზე ვმუშაობთ, ჩვენ ძალიან აქტიური ურთიერთობა გვაქვს ამ პერიოდში ჩვენს პარტნიორებთან, როგორც სახელმწიფო სტრუქტურებთან, ასევე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ეგრეთ წოდებული think tank-ებთან. და რა თქმა უნდა, ჩვენ გვქონდა რიგი შეხვედრების შესაბამის სამინისტროებთან, როდესაც ამ კვლევის შედეგებზე ვმუშაობდით და აი იმედი გვაქვს რომ უკვე რაღაცა დაიგეგმება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კონკრეტული რეკომენდაციები, რა არის განსახორციელებელი და აი როგორც კი ვთქვათ, უფრო ჩამოყალიბდება მთავრობა, შემდგომში ჩვენ ისევ განვაახლებთ ამაზე საუბარს. რეკომენდაციებზე და გათვალისწინებულ რეკომენდაციებზე საუბარს მე იმედი მაქვს რომ ქალების ნარატივშიც გავაგრძელებთ, სწორედ თქვენთან ერთად. ამოხსენით ყველა კითხვაზე პასუხიც გავეცით, ამოხსენით ყველა ის კითხვა რომელიც ჩდებოდა თინათინის გვართან დაკავშირებით, ესე ძალიან კარგი და სახალისო ამბავია. განტვირთვა სად ახერხებს თინათინი? ვიცი რომ არაჩვეულებრივი შვილი ყავს, ოჯახშიც ცალკე დატვირთული სამუშაო რეჟიმია ცხადია, გარდა ამისა კიდევ გარეთ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი მოსაგვარებელი. სად არის განტვირთვის წერტილი თქვენთვის? ძირითადად მეგობრებში და მიყვარს ძალიან მოგზაურობა და კითხვა. ვიცოდი მოგზაურობაზე შემდეგში ვისაუბრებთ თან ზაფხულის გათვალისწინებით. ეს აუცილებლად უნდა დაგვიფიქსირებინა. UNICEF-ის საქართველოს ოფისის სოციალური პოლიტიკის სპეციალისტი თინათინ ბაუმი სტუმრობდა გადაცემის ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა მას მობრძანებისთვის და მნიშვნელოვანი დიალოგისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად. ბედნიერ ორ შაბათს გისურვებთ.